მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ტარო კლასიკური ტარო რაიდერ ვეითის ტარო. ასე თემაზე, რა პერიოდში ხართ, რა პერიოდს გადიხართ და რა პერიოდი მოდის თქვენ ცხოვრებაში. ასეთ თემაზე ჩვენ არაერთი ვიდეო ჩაგვიწერია, მაგრამ ინფორმაცია ყველგან სხვადასხვანაირად ვითარდება. Situațiile, movlenebi, modit vnahot, abat ghes, rask tavazobs, taro, ra informația zgvazlev, sabam nahot, tkventvis, ra period shihart, ra period zgadihart, ra period gaiare, ra period zgadihart, ra period modis, tkventvis, tkvents horebashi vnahot. Taro la taris principit mushaobs, vinc airchevs am videos, ai mistvisaris es. Anda, vizedat rezonirteba. Vizedat rezonirteba. Când tu ești ho mihtebit, ho, ai vizedat visaubreb. Da, ușat ai carsulși, ho, carsulși, ho, vituit, ho, ragața informația. Visat mie se adegeba, vishoreba, sat mie se adegeba, carsuli, adzmo, ai ragața ese. Mitore, esari sa džarugașla, metcoin garantia svergazilev, trom, ovelt quentaganze, asruldeba, da, rezonirteba, es informația. Esari se udzlebeli, tkven hart zalian bevni. Ai upro zusti informații smireva, că șegițliat personalura taros cartis cașlis, șem trevași, roța ușu alot tkentviton da suat tarostan șegitvas, da mirept pasuheps. Concretul unda e o șegitva, concretul e, da asetive concretul pasuh smirept. Esegi, rogor period gadihart, ai se gava getot schemis mihedvit. Schemis mihedvit, ეს არის წარსული, აი ესე გავაკეთოთ. Წარსული, წარსული. Თქვენი წარსული. Ნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს წარსულს და რასთან არის დაკავშირებული ეს ღელვები იქნება, ნერვიულობა თუ რაც იქნება. Წარსული აწმყო. Წარსული აწმყო. Და მომავალი. Moma vali, n-a hotehlat arsuli. Rogor hedav skvens arsul, spirvelat gačvenep tkvenaba, račansak, račans, račans. Aha, gai marjuet tkven konkretul pirovne baze, ho, pirovne ba romelic, zalianiseti ambiciuri, ho, romelic, aseptkvat tkven schoreba și șemovi, dar rogor sa gama nerviule beli tkveni, ragat arsuli, ho, și tkva și am pirovne ba sandagav și rebit. Ararik argi მოგონებები მასთან დაკავშირებით. Თითქოს ეს რაღაცა სამართლიანობამ სამართლიანობამ აი გაგყოთ თქვენ აი ამ სიტუაციისგან და თქვენ ჩახართ უკვე დამშვიდებული, დაწყნარებული და ამის მერე უკვე იწყება აწმყო. Ნახეთ, წარსულში არის აი ეს სიტუაცია, ეს სანერვიულო სიტუაცია. Ტაროში ხმლები არის მღელვარება, ნერვიულობა, განცდები და აი ეს არის წარსულში, რაღაცა სამართლიანობის არ განიდგას შუაში და ნახოთ აბა ამ სამართლიანობის მიღმა რა ჩანს, ისი თქმა სურს. სამართლიანობა. Თქვენ ქონდათ იმედი, რომ ყველაფერი ისე იქნებოდა, როგორც თქვენ გინდოდათ, მაგრამ ისე არ მოხდა, წარსულზე ვსაუბრობ. Აი ნახეთ. Da, Andros, gazlierebuli, gamodihart, irikit, ajam gansastel, da, tkven gamohodit, gazlierebuli, da, eșchanski devat, samianis tasepši. Esegi, eseti, hot, kvenit, arsul, ese moglet, moglet, čevehe, am arsul, ehla, acmo, acmo, anu, ehlandeli dro. Ehlandeli dro, nahet, ehla, rogoria. Ehlandeli dro, arsul, inercit, gadmodis, acmoši. Da, e ca tkveni pikrebi, chans, ragaza titkos stagnaciuri situația gakt, titkos ragaz verga modi hart arsuldan, tuc arsulze pikrebi dan, ragaza ze ge pikrebat, ragaza situația ze. Șem tkvevet vigaciskan, ai mamrobitis kesis armomadgeneli chans, tkven schorbaši, rogorc, ai energiebis tsamghebi, sheliba es finansebis tsamghebi, zios, moglet zarali, zarali gakt tkvenam pirovnebiskan. Es modis arsulidan.
პიროვნება, რომელიც მოდის წარსულიდან და რაღაცა კუდები და ინერცია გადმოდის აწყოშიც, პიროვნება, რომელიც აი გადის თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ როგორ იცით, დაგაზარალად. დაგაზარალად მორალურად, მატერიალურად, აი რა ვიცი. იმდენად რომ აი ეს თქვენი ემოციები თქვენ ჯანმრთელობაზედაც კი აისახება. Magram vicit rari es quella peri chaivlis da iqeba ragats akhali periodi. Azmqo gadadis momavalshi ragatsa kargi gardamavali periodit. Nakhet tuzis kvertkhebi chams es uke imediani kartia, tkveni chanafikri, tkveni miznebi, rats gakt qelas gvaqs ekhla chven chveni chanafikrebi, chveni miznebi, imidoro tskhovreba gzeldeba, rats arunda iqos, gzeldeba tskhovreba da esegi აქტუზის კვერთხები გადადის მომავალში. მომავალში ჩანს, აი ესეთი ნახეთ, როგორი ორი ბედნიერი არგანი ჩანს მომავლის. საკურთხეველი, დიდი ბედნიერება, ვისაც დედობა უნდა შვილი ეყოლება, ვინც არ არის დაოჯახებული, დაოჯახდება. Და ეს არა მარტო დაოჯახებასთან, არამედ ყველაფერთან დაკავშირებით მზე არის ეს, მზის არგანია. Გამარჯვება ჩანს ნებისმიერი სიტუაციით, ნებისმიერი მიმართულებით, ნებისმიერ სფეროში. საკურთხეველი, ღვთისშეწევნა. Ეხლა ჩვენ ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ, ეხლა აწმყოში. ეხლანდელ დროში, როგორ ხედავთ. თქვენი სურვილი, რასაც ინატრებდით, აი ეხლა რას ინატრებდით გულით. Რას ინატრებდით გულით ეხლა თქვენ? Თქვენ ინატრებდით შეხვედრას კონკრეტულ პიროვნებასთან და დალაპარაკებას. Იმიტომ რომ თქვენ გინდათ მასთან რაღაცა გარკვევა, საკითხის გარკვევა. Საკითხის გარკვევა რითაობაზე იცით და გინდათ რომ შეხედოთ თვალებში, შეხედოთ სახეში და ამოიკითხოთ მასში მისი ფიქრები. Და რას ფიქრობს? Რას ფიქრობთ? Ეს არის დაკავშირებული აი ამ ადამიანთან, ძალიან პრინციპულ ადამიანთან და ძალიან ისეთ ადამიანთან, რომლის სამყაროც ასე ადვილად არ არის შეცნობადი. რთული პიროვნება. ვნახოთ აბა ეს დიალოგი როგორ წარიმართება. როგორ წარიმართება თქვენი უპირატესობით. როგორც იმპერატრიცა ისე ამოხვედით. თქვენი უპირატესობით და ნახეთ თქვენ ორნი ერთად. Ახალგაზრდა ლამაზი ქალბატონი და ნუ შემდგარი მამაკაცი ეს არ არის 28 წლის და 30 წლის ეს უფრო მეტი ასაკის არის შეიძლება 40 45 რაღაცა ესეთი თქვენ ჩანხართ გვერდი გვერდ ნახეთ თქვენი საუბარი ვნახოთ აბა აი აქვე შევიკითხოთ ანუ აწყოზე ვსაუბრობ თქვენი ეხლანდელი სიტუაცია როგორ დამთავრდება და როგორ წარიმართება თქვენი ურთიერთობა? Როგორ დამთავრდება ეს საუბარი? Ეს საუბარი დამთავრდება ასეთნაირად. Აქ ჩანს ცხრიანი სკვერტხები და სიტუაცია, რომელიც იყო დაპაუზებული. თქვენ აპირებთ დაბრუნებას ამ სიტუაციაში, მაგრამ თან უკანიხევთ. უკანიხევთ, თან გინდათ ამ ურთიერთობაში დაბრუნება. Მოკლედ თქვენია შემოკარგებო ეს ურთიერთობა და რატო იხევთ უკან? Aba vnakhot tkveni urtiertoba rogor ganvitardeba. Tkveni gamarjvebit, tkven nu kargat igrznot tavs qolo shemtkhovashi, ai ak chans eseti kvertkhebis raindi, agretve monetebis raindi, ara kvertkhebis paji da monetebis raindi. Icit rari, ai amamagatsis garda tkven tskhovrebashi arian kide tkveni taqvanipsemlebi ori pironeba, ori mamagatsi, romlebits gagvirdebat. Რომლებიც გაგვერდებიან. Ხო და სერიოზულად კი თქვენთვის მოიაზრება აი ეს პიროვნება, რომელიც არის 40-45 წლის და ცოტა მეტის. Ნერვიულობა ჩანს, ფიქრი ჩანს. Მინდა გითხრათ, რომ ეს ურთიერთობა არის ცოტა რთული, იცით? Რაღაცები არის გასარკვევი ამ ურთიერთობაში. Აბა ვნახოთ ამ პიროვნების, აი ამ შემდგარი პიროვნების ცოტა ასაკში, რომელიც არის მის ცხოვრებაში, რა ხდება მის პირადში. Მის პირადში რა ხდება? Კარგად არის რა, აი წარმატებული ადამიანია, ხელმძღვანელი პიროვნება, ზოგიერთ შემთხვევაში ეს არის პოლიციის
თანამშრომელი, შეიძლება პოლიციაში რაღაც ხელმძღვანელი პირი. Მის მხარეს ძალიან ისეთი კარგია, რა კარგი ცხოვრება, ბედნიერი ცხოვრება, გლახი, თავისუფალი ცხოვრება აქ. Აგრეთვე ელოდება რაღაც წარმატებას. Რაღაცა წარმატება მოდის მის მხარეს. Და ვნახოთ, როგორ უყურებს თქვენთან ურთიერთობას ეს ადამიანი. Და შემდეგ გადავალთ მომავალზე. Როგორ უყურებს თქვენთან ურთიერთობას ეს ადამიანი. Ეს სიტუაცია არის ასეთი, ორივეს გრძნობებია ჩართული. Თქვენ ერთმანეთის გაცნობად არ დაგიმთავრებიათ. Ეს პროცესი მიმდინარეობს კიდევ და იცით რა არის, უფრო თითქოს უფრო უახლოვდებით ერთმანეთს, აი ამ გაცნობაში და ამ დროთა განმავლობაში. Უფრო მეტად აფასებთ თითქოს ერთმანეთს. Მაგრამ არის ხანდახან მომენტები, როცა სხვათაშორის თქვენც ფიქრობთ მისგან გასვლას რაღაცა მომენტებში და მასაც უფიქრია თქვენგან გასვლა. Მაგრამ გავა დრო და ისევ ხართ ერთად. Აინახეთ, თქვენ ეს ადვილად ვერ დაგანებებთ თავს, თქვენ ხართ კვერთხების დედოფალი, მისტიური ქალბატონი, შარმი, აგრეთვე სიკეთე, დიპლომატია, ჭკუა, გონება. Ამ მამაკაცისთვის თქვენ სხვათაშორის ძვირფასი ქალი ხართ და გაფასებთ. Აი ამ რაღაცა თვისებების გამო, რომ სილამაზესთან და მომხიბლულობასთან ერთად თქვენ ხართ ჭკვიანით და გონიერით. Და ეს რამდენთაც არის შემდგარი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, აფასებს ასეთ თვისებებს ქალბატონში. Ეხლა გადავიდეთ ჩვენ მომავალში. აქ ჩანს დაოჯახება, საკურთხეველი და ასე შემდეგ. ვნახოთ აბა. რამდენად არის პერსპექტივაში დაოჯახება და საკურთხეველი, აბა ვნახოთ. კიდევ იქნება ესეთი დაპაუზება თქვენ შორის, თქვენ ურთიერთობაში იქნება დაპაუზება. Ну, ეს უკვე, იცით რა არის, ეს უკვე მომავლის თემა. Რამდენად შეგიძლიათ თქვენ აიტანოთ ესეთი ურთიერთობა. Პიროვნება, რომელიც არის აი ეს მამაკაცი, შემდგარი პიროვნება ცოტა ისეთ ასაკში, მე მინდა გითხრათ, რომ არ აქვს მაინც მსუბუქი ხასიათი. მაგრამ უთქვენოდაც ვერ ძლებს, ნახეთ. უთქვენოდაც ვერ ძლებს, დადგება მის ცხოვრებაში რაღაც ისეთი პერიოდი, რომ დაფიქრდება ძალიან ისე სერიოზულად დაფიქრდება, რომ უთქვენოდ მისი ცხოვრება რა იქნება. ნახეთ, თქვენ ამოდიხართ მის ცხოვრებაში ძალიან ისეთ სერიოზულად, ენერგეტიკულად, ძალიან ძლიერი ქალბატონი. Შეიძლება ითქვას ტელეპათიურად თქვენ მართავთ ამ პიროვნებას, თქვენ შეგიძლიათ ეს. თქვენგან ვერ გადის ეს ადამიანი. ვერ გადის. Არის რაღაცა მომენტები და პერიოდები, რომ აი თითქოს უნდა რომ დააპაუზოს ეს ურთიერთობა და ალბათ მერე ფიქრობს, რომ გავიდე. დავაპაუზებ და მოდი მერე გავალ. რაღაც ქონია ესეთი მომენტები და უფიქრია. მაგრამ ვერ გადის. საბოლოოდ მაინც ვერ გადის. თქვენ ერთად ორივე. თქვენ ერთად. თქვენ გაკავშირებთ რაღაც ძალიან ისეთი დიდი გრძნობები. ეს არის უკვე ისეთი კავშირი, ენერგეტიკული კარმული კავშირი. გადაჭარბებული, სამყაროს არ უყვარს გადაჭარბებული არაფერი. და იცით რა, თქვენ მე მგონი ერთმანეთს უფრო ტანჯავთ. ეს არის ტოქსიური ურთიერთობა, სადაც ორი ადამიანი, ქალი და მამაკაცი ერთმანეთს, აი როგორ გითხრათ, თან ბედნიერები არიან და თან ერთმანეთს აი შხამავენ. რაღაცნაირად, აიცით, აი ძალიან ტკბილმწარე ურთიერთობა, ძალიან საინტერესო ურთიერთობა. უერთმანეთოთაც რომ არ შეგიძლიათ და ერთათაც რომ დითხას ვერ ხართ. რაღაც აი ესეთი ურთიერთობა და მე მგონი თქვენ შორის ხედავთ ეს რაც არის, ხო? Ну, დემონი ფაქტიურად, დემონური რაღაცა ურთიერთობა გაკავშირებთ თქვენ ერთმანეთთან. თან რომ ერთმანეთისთვის ძვირფასები ხართ და თან სულ რომ იყოთ ერთად, ამასაც ვერ იტანთ. ესეც ვერ აგიტანიათ. რაღაც ეს უნდა დაარეგულიროთ, უნდა დაასტაბილუროთ ეს ურთიერთობა რამენაირად, გონივრულად და ბავშვები ხომ არ ხართ არა ბოლოს და ბოლოს. უნდა დავარცხნოთ, იცით, ეს ურთიერთობა დავარცხნოთ, დააწყნაროთ და დაამშვიდოთ. ვნებებს ნუ აყვებით მაინც და მაინც და თუ გინდათ რომ ესე გონივრულად, ჭკვიანურად,
თქვენური ნაბიჯი გადადგათ და განსაზღვროთ თუ რამდენად გინდათ თქვენ ამ პიროვნებასთან, მაშინ ვნებები გვერდზე უნდა გადადოთ. გესმით? აი, გულით იმოქმედეთ, გულით და სულით. Gulit unda gindodet adamiantan qopna, kho gesmit? Khortsielat ki ara, aramet gulit, mentalurat unda gindodet. Tore khortsieli urtiertoba zalyan male shordebian ertmanets, magram tkventan rogori ragatsa, itsit, ai khortsiuli urtiertoba gadavida ukve sulier mentalur urtiertobashi da ai amitom tsvalobt tkven ro arts ikitkhart da arts aket. Modit nakhot tkveni momavali rogor chans aba. Tkveni momavali rogor chans. Situație, ratkma unda mghelvaria, isev da isev, tkveni partneri mamakatsi kmaqopilia, nu am situaciit rogorc aris is kmaqopilia, nu tavisi sakmit aris dakavebuli, finansuri sakmit da karieruli sakmianobit, da vnakhot misi თქვენ მის ხარ ესა თქვენ მის ცხოვრებაში აბა ვნახოთ როგორ ჩანხართ თქვენ ჩანხართ მის ცხოვრებაში როგორ მაგი და აუცილებლად თქვენ იქნებით ერთად იმიტომ რომ აქ ჩანს რომ თქვენ გახდებით დედა და ეს შვილი გეყოლებათ მისგან კი ბატონო მაგრამ მე ამას ვერ გეტყვით რომ ერთ კვირაში და ორ კვირაში იქნებით ერთად მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს მოხდება ეს მოხდება. Აი ეს სასწაულებრივად მოტრიალდება ეს სიტუაცია. Სასწაულებრივად თქვენ იმუშავებთ როგორც აი არ ვიცი რას მიმართავთ, რაღაცა მაგიას თუ ჯადოს თუ არ ვიცი რაღაცას აკეთებთ, ტელეპათიური უნარები გაქვთ. Თქვენი გაფიქრება და შეიძლება მან დარეკოს იმ წუთშივე. Ან თქვენ გაიფიქრებთ და შეიძლება მოვიდეს თქვენთან. Ნუ რაღაც აი ასეთი რაღაცები. Შეგიძლიათ თქვენ ისე პრინციპში თქვენ ყველანი ერთ ინფორმაციულ ველში ვართ ჩართულები და ასე რო ხდება ეს ბუნებრივიც არის. Მაგრამ აი ეს მიღება, მიმღებლობა ხო, აზრების მიმღებლობა თქვენ შორის არის ძალიან გამგრძნობიარებული და თქვენს აზრებს გრძნობს. Თქვენ გაქვთ ეს ძლიერი უნარი რომ გაგზავნოთ აი ეს ტელეპათიურად ეს თქვენი სიგნალები. Ნახოთ და საბოლოოდ შევეკითხოთ თქვენ ერთად. როგორ ხედავთ სამყარო თქვენ ერთად? Როგორ ხედავთ თქვენ ერთად სამყარო როგორ ხედავთ? Ისევ და ისევ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ მოკლედ თქვენ ვერაფერი ვერ დაგაშორებთ, რომ ესე იგი თან გინდათ ამ სიტუაციაში და თან თავს იკავებთ, გინდათ ხართ და თან არც ხართ, გესმით? Ესე არ არის, რაღაცა უნდა გადაწყვიტოთ. Თუ მაინც და მაინც ამას განიცდით, რომ თან გინდათ და თან არ გინდათ, მაშინ იყავით იქ, ხო? Გაბედეთ, გარისკეთ და იყავით, შედით ამ ურთიერთობაში და იყავით. Აი აქ ჩანხართ თქვენ შეყვარებულები. Რაღაცა ბარიერია თქვენ შორის. Რაღაცა ბარიერია, რაც აქ არ ჩანს. Მოკლედ, აი ეს ბარიერი გიშლით ხელს თქვენ. Ეს ბარიერია ის წინააღმდეგობა, რაც თქვენს ერთად ყოფნას უშლის ხელს. Აი ესეთი სიტუაცია. Ვნახოთ ამ ბარიერის მოშორება. Რა თქმა უნდა, ეს უნდა მოინდომოს მამაკაცმა, უფრო მამაკაცის მხარეს არის ეს ბარიერი და ეს მამაკაცი ეძებს გზებს, რა გზა უნდა გამონახოს, რა გზას უნდა მიმართოს და ისევ თქვენ ჩანხართ მის ცხოვრებაში, მის გზაზე, იმპერატრიცა. Თქვენ ჩანხართ მის გზაზე. Სადაც არ უნდა წავიდეს ეს ადამიანი, მხოლოდ თქვენზე ფიქრობს. Აი ესეთი სიტუაცია. Ანუ ესე იგი საუბარი ქონდა თქვენს წარსულზე, აწყოზე და მომავალზე. Ну რაღაც ესეთი ინფორმაცია გამოიკვეთა. Ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ და აწკაბეთ. Თითოეულ თქვენი მოწონება მნიშვნელოვანია პირველ რიგში თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსი და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343 და ამირეკეთ სამი მესიჯეთ და ვთქვათ დრო საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით.
თქვენ დასვათ შეკითხვას დაროსთან და მიიღებთ პასუხებს იმ შეკითხვებზე. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.